ლოცვა მეექვსე სხივის, ოქროსფერი ენერგია წმინდა მსახურების, მთავარანგელოზო ურიელ, გამიხსენი მე ყველა საიდუმლო და აზრი, შექმენი მადლი ჩემთვის და მთელი კაცობრიობისთვის, აკონტროლე ჩემი შიშები და დანიშნე ჩემთვის ანგელოზი აღდგომის ალით, მაჩუქე მე გაცნობიერება გაშვების და გასვლა ეჭვებისგან, არ მომცე მე გადაბიჯების საშუალება ბნელში, დამეხმარე შევინარჩუნო კავშირი უმაღლეს მესთან და წარმოვთქვა სწორი ლოცვები. მე ვმაღლდები ვიბრაციებზე და გიხმობ შენ და ერთად ჩვენ ვმოძრაობთ წინ. მე ერთი ნაბიჯითაც არ დავშორდები ღმერთს, თუ არადა ეს გახდება მიზეზი ჩემი წარუმატებლობის. მე არ ვაძლევ უფლებას ეჭვებს, მანკიერებებს და შიშებს დაგვაცილოს ჩვენ, თუმცა მადლობელი ვარ მათი ამ გამოცდილებისთვის ჩემს გზაზე. მე ვხედავ ჩემს თავს ჩემი შესანიშნავი ღმერთის რეალობაში, მე ვივსები სულით და ყველა ჩემი პრობლემა ამიერიდან არ იქნება ნეკატიძე დიდი. ყველა ღრმა არსებიდან ვამბობ ამ განკარგულებას, მე ღმერთი გამოღვიძებული, მე გავიმარჯვებ ჩემს მხედზე, ჩემს უმდაბლეს მეზე, მე არ ვუარყოფ მას, არ ვახშობ მას, მე ვუყურებ პირდაპირ და ვაძლევ ნებას მთელს ნეგატივს წავიდეს იისფერ ალში, მე ვცვლი ასრულყოფილ მოქმედებას სიხარულზე მყოფობის, ახალ სურვილზე, მე ვპატიჟებ ჩემს სხივის ოჯახს, გამომყვეს, მე ვაცხადებ ჩემს სადმყოფნას, მივიღო სულიერი საჩუქრები. სიმშვიდე სულის, შინაგანი სიმშვიდე, კვანძების გახსნა, იმედი და რწმენა უსაზღვრო. მე გთხოვთ ჩამომირთვას ყველა ჩემი ყოველდღიური საკითხები, რომ მე მშვიდად მივეცე სულიერებას. მე გთხოვ შემოქმედებით ტალანტებს, შესაძლებლობები, რომლებსაც სასიკეთოდ გამოვიყენებ. მე ვაცხადებ მზადყოფნას მივიღო ეს საჩუქრები აქ და ახლა. მე გთხოვ სრულ აღდგენას მშვიდობის დედამიწაზე. მე ვხედავ, როგორ აღწევ ყველა გულში და ავსებ მას ოქროსფერი სხივით. მე ვღებულობ ყველა საჩუქარს სამყაროსგან, ჩემს გულში და ჩემს სხეულში, შემქმენი ღმერთის იარაღად, შემქმენი მე მჭვრეტელად და მსმენელად. შევულოცავ იისფერ ალს. მეხვევა მე ის ვურთიერთობ მასთან ინტუიციურად, სინათლის ძალებთან ერთად, ჩვენ ვქმნით გეგმას თანაშექმნის, სადაც მე მომდის მინიშნებები ჩემს სპეციალობაზე, როგორც სინათლის მომუშავე. მადლობა.